თავი მე ექვსე. მაშ რა ვთქვათ, დავრჩეთ ცოდვაში, რათა მადლი გამრავლდეს. არამც და არამც. ჩვენ, რომლებიც მოვუკვდით ცოდვას, როგორ გავიცხოვროთ მასში? Ну თუ არიცით, რომ ყველანი, ვინც მოვინათლეთ ქრისტე იესოში, მის სიკვდილში მოვინათლეთ. Амитом давимархет мастан сикვდილში ნათლისღებით, რათა როგორც მამის დიდებით მკვდრეთით აღდგა ქრისტე, ჩვენც ასე ვიაროთ განახლებულ სიცოცხლეში. ვინაიდან თუ დავენერგეთ მას სიკვდილის მსგავსებაში, ასევე ვიქნებით მისი აღდგომისას. Радган вицит, რომ მასთან ერთად ჯვარსეცვა ჩვენი ძველი კაცი, რათა გაუქმდეს ცოდვის სხეული და აღარ ვიყოთ ცოდვას დამონებულნი. ვინაიდან ვინც მოკვდა, ცოდვისაგან მართლდება. Და თუ ჩვენ ქრისტესთან დავიხოცენით, გვწამს, რომ ვიცოცხლებთ კიდეც მასთან ერთად, რადგან ვიცით, რომ მკვდრეთით აღმდგარი ქრისტე აღარ კვდება და სიკვდილი აღარ უფლობს მასზე. ვინაიდან ის, რომ მოკვდა, ერთხელ მოკვდა ყველა ცოდვისათვის, ცოცხალი კი ღვთისთვის ცოცხლობს. თქვენც ასევე ჩათვალეთ თქვენი თავი ცოდვისათვის მკვდრებად, და ღვთისათვის ცოცხლებად ქრისტე იესოში. მაშ ნუ იმეფებს ცოდვა თქვენს მოკვდავ სხეულში, მის გულისთქმათა მორჩილებად. ნურც გადასცემთ თქვენ სასუებს ცოდვას უმართლობის იარაღად. არამედ ღმერთს გადაეცით თქვენი თავი, როგორც მკვდართაგან გაცოცხლებულებმა და თქვენი ასუების სიმართლის იარაღად ღმერთს. ვინაიდან ცოდვა ვეღარი ბატონებს თქვენზე, რადგან თქვენ რჯულის ქვეშ კი არა, მადლის ქვეშ ხართ. Маш ахла ра, хом ар вцодот, рак и рджулис квеш ки ара, мадлис квеш варт. Арамц да арамц. Ну ту арицит, ром висац гадас цемт ткуэнс тавэпс, рата икот миси мона морчилни, миси мона бихарт, висац дае морчилебит. Ан цод висац аси гудилот, ан морчилебис аси мартлис атвис. Холо мадло багмерц, ром ткуэн адре цод вис монеби, шемдгом гулит дае морчилети моцгребас, რომელსაც გადაეცით თქვენი თავი. გათავისუფლდით რა ცოდვისაგან, სიმართლის მონები გახდით. ადამიანურად ვამბობ, თქვენი ხორცის უძლურების გამო. როგორც გადასცემდით თქვენ სასუებს მონებად უწმინდურებას და ურჯულოებას ურჯულოებისათვის, ახლა ასევე გადაეცით თქვენი ასოები მონებად სიმართლეს, განსაცმედად. რადგან როცა ცოდვის მონები იყავით, მაშინ თავისუფალნი იყავით სიმართლისაგან. Аба, рана ყოფი კონდათ მაშინ. Საქმეები, რომელთა გამო ახლა გრცხვენიათ, ვინაიდან მათი ბოლო სიკვდილია. Ახლა კი, როცა თავისუფლები ხართ ცოდვისაგან და ღვთის მონები გახდით, თქვენი ნაყოფი სიწმიდია. ბოლო კი, მარადიული სიცოცხლე. ვინაიდან ცოდვის საზღაური სიკვდილია, ხოლო ღვთის საჩუქარი მარადიული სიცოცხლე ჩვენს უფალში, ქრისტე იესოში.